ოპოზიციის ლიდერების ახალი ბრალი და ახალი სასამართლო პროცესები, რომელიც ივანიშვილის პროკურატურის მიმართვის შემდეგ ჩაინიშნება. აკვეთი ღონისძიების სახით გირაო შეფარდების შუამდგომლობით მამუკა ხაზარაძის და ბადრი ჯაფარიძის მიმართ პროკურატურა სასამართლო სავარაუდოდ დღესვე უახლოეს საათებში მიმართავს, რაც შეეხება სხვა პოლიტიკოსებს, ვისაც რეჟიმმა ახალი ბრალი წარუდგინა, ისინი უკვე საპატიმროში იმყოფებიან, ამიტომ აღკვეთის ღონისძიების შუამდგომლობა მათზე აღარ გავრცელდება. ცოტა ხნის წინ კი პროკურატურამ ბრალდებულების ადვოკატებს საქმის მასალებიც გადასცა, რა წერია ივანიშვილის საგამოძიებო უწყების მასალებში. ნატალი ჯახუტაშვილი გვერდდება ახლა დეტალებით პირდაპირ ეთერში. ნატალი, თუ არის უკვე ცნობილი, რა ეგრეთ წოდებულ მტკიცებულებებზე დაყრდნობით წარადგინა პროკურატურამ ახალი ბრალი? საქმის მასალები მთავარი პროკურატურიდან დღეს დილით იყვნენ უფლებადამცველები მისული საგამოძიებო ორგანოში. ეს საქმის მასალები არის მრავალტომიანი დოკუმენტაცია, არის ძალიან მოცულობითი და ვრცელი, შესაბამისად ბუნებრივი ადვოკატები ჯერ არ გაცნობიან ამ საქმის მასალებს, თუმცა ჩვენ ვიცით უკვე, რომ ამ საქმის მასალებში დევს ჩვენებები პოლიტიკური ლიდერების წინააღმდეგ, ვინ მისცა კონკრეტულად ჩვენება პოლიტიკოსების წინააღმდეგ არ ვიცით, ასევე ამ მასალებში დევს ფარული აუდიო თუ ვიდეო ჩანაწერები, კონკრეტიკაში ამ მიმართულებითაც ადვოკატები ჩვენთან ვერ შედიან, ასევე პოლიტიკოსების საჯარო განცხადებები ერთვის თან საქმის მასალებს, თუმცა ზოგადად უფლებადამცველები აცხადებენ, რომ აბსურდულია ეს შეთხზული საქმე, სისხლის სამართლებრივი დევნა, რომელიც დაიწყო პოლიტიკური ოპონენტების წინააღმდეგ და ისინი ცალსახად საუბრობენ იმაზე, რომ პოლიტიკური მოტივებიდან გამომდინარე აღიძრა ეს გამოძიება. თქვენ შეგიძლიათ მოისმინოთ ახლა ადვოკატების განცხადებები, რა თქვეს მათ, როცა დატოვეს პროკურატურის შენობა. ეგრეთ წოდებული საბოტაჟის საქმე არის 36 ტომიანი, სრული სერიოზულობით ვაცხადებ და არა იუმორით, რომ მაკულატურა ნიკა მელიასთან ამ საქმის მასალებს, რასაც უბრალოდ თვალი გადავავლე, არანაირი შემხებლობა არ აქვს. 2024 წლის ნოემბრიდან აქციებზე განვითარებული მოვლენები. ის რა გამოძიებებიც მიდიოდა პოლიციაში, ეს საქმეები ყველაფერი წამოიღო გენერალურ პროკურატურამ და გააერთიანა. ამიტომ არის ეს საქმე 36 ტომი. ვერ გეტყვით უშუალოდ თანხმად არ გამივლეთ, ძალიან დიდია, მაგრამ შესაძლოა კი ეს საქმეც იყოს. ყველა აქციაზე, ესე იგი მიმდინარე მოვლენებთან დაკავშირებით, საქმეები გენერალურ პროკურატურამ გამოითხოვა პოლიციებიდან და გააერთიანა. რასაც ბოლოს დაარქვა საბოტაჟი. ერთადერთი ნიკა გვარამიას წინააღმდეგ შეიძლება პროკურატურის ვერსიით ადასტურებდეს მის მიერ გაკეთებული საჯარო განცხადებები. სხვა ფიზიკურად ვერ იარსებებს. კიდევ და კიდევ იმ მარტივი მიზეზის გამო, რომ ნიკა გვარამიას ეს სასაცილო დანაშაული საბოტაჟს გულისხმობ არ ჩაუდენია. გამოძიება დაწყებულია და მიმდინარეობს ვატო შაქარაშვილის და ნანა კაკაბაძის განცხადებების საფუძველზე და თავად ეს ფაქტი ჩემი აზრით მრავლის მეტყველია. მათი განცხადების საფუძველზე დაწყებული გამოძიება ბუნებრივია, რომ იქნება ამ ქვეყნის ინტერესების საწინააღმდეგო. საქმეში როგორც ბრალის დადგენილებასთან ერთად მტკიცებულებათა ნუსხა, ეს არის რუსთაველზე აქციების დროს დაზიანებული ინფრასტრუქტურული ნაწილის შეფასებები, ინფრასტრუქტურული ნაწილის ეს არის სკამების და სხვა ნივთების დაზიანების აღწერილობა, ასევე სხვადასხვა გამოკითხვის საქმეების, სხვა პირების, რომელიც არანაირი კავშირი არ აქვს კონკრეტულად მამუკა ხაზარაძის და ბადრი ჯაფარიძის მიმართებით და ვერანაირი მტკიცებულება ვერ ადასტურებს მათ მონაწილეობას საბოტაჟის ქმედებაში. დავიცნობთ დისკები გადმოგეცა. დიახ, გადმომეცა ელექტრონული სახითაც და ასევე ოფში არის თანდართული აღნიშნული ინფორმაციის შესახებ და ესენი არიან რომანოვი ფაცხალაძის სახელობის პროკურატორი, რომელიც ჩვენთან კონკრეტულ შემთხვევაში პრეზიდენტ სააკაშვილის ედავებიან ზვიგენის სელფთან გადაღების იდეას და ვითომ ამით არის ინსპირირებული შემდეგი ქმედებები, რაც სრულიად ცილიჟია ხანო. შეიძლება მოგედავნ თქვენ რატომ რა ცისფერი თვალებია, რატომ არის ვიღაცა ხერა ადამიანი. ზუსტად ესეთი რამე. ამათ არ ჭირდებათ არაფერი, რა და იმისა, რომ საუკეთესო პატრიოტები ჩასვან ციხეში. ვის აქვს მიცემული ჩვენება, ქართული ოცნების ლიდერები ჩვენებებით თუ მოდი ესე ვთქვათ, მოდი ეს შევაჯამოთ, კუკურის იკინჭილაშვილები ჩვენ ქვეყანაში ძალიან ბევრი არიან და შესაბამისად ბევრი კუკურის იკინჭილაშვილი იქნება ამ საქმის მონაწილე.
ეგრეთ წოდებული სახელმწიფო გადატრიალების და საბოტაჟის საქმეზე დაწყებულ გამოძიებას ციხიდან ეხმაურებიან პოლიტიკოსები. დღეს წერილი გაავრცელა რუსთავის ქალთა კოლონიიდან დროას ლიდერმა ელენე ხოშტარიამ, რომელიც ცალსახად აცხადებს, რომ ეს არის შეთხზული, აბსურდული საქმე და ის სასამართლო პროცესებში მონაწილეობას არ მიიღებს, ასევე ოპოზიციის სამოქმედო გეგმასთან დაკავშირებით საკუთარი მოსაზრება გამოთქვა ყოფილმა პრეზიდენტმა სააკაშვილმაც. როგორც ყველა სხვა შემთხვევაში, რა თქმა უნდა, არანაირი შეხება ეგრეთ წოდებულ სასამართლო პროცესთან არც ერთი ფორმით არ მექნება. მე მყავს ორი არაჩვეულებრივი ადვოკატი, შოთა თუთფერიძე და ანა გახუკიძე, რომლებიც მთელი ამ ხნის განმავლობაში არიან ჩემს გვერდით. ადვოკატი არის, მაგრამ არ არის საქმე. იმ ბოდვას, რაც გუშინ მოვისმინეთ, მე საქმეთ არ მივიღებ. მით უმეტეს ამდენი ადამიანის დაკავებისა და ადვოკატების დატვირთულობის ფონზე უარს ვაცხადებ, ვინმე წარმომადგენდეს იმ შენობაში, სასამართლოში. ჩემს პოზიციას ყველა საჯარო კითხვაზე შოთა და ანა გაახმოვანებენ. მადლობა მათ. გუშინ გამომძიებლები რომ შემოვიდნენ ციხეში, ბადრაგი მოვიდა და გასვლაზე უარი ვთქვი. შემდეგ მომადგენს საკნისკართან და გავაგდე. არ შეისმინეს. კიდევ გავაგდე. შემდეგ ზურგი შევაქცია და გავუშვი პუტინთან. უნდა შევწყვიტოთ ცალ-ცალკე უცხოეთში სიარული. ეს სიარული საკუთარი თავის კასტიგი კი არა, ქვეყნის გადარჩენის საკითხია. უნდა ვიაროთ ყველა მერთად და გამოვიდეთ ერთი ფრონტით. ცალ-ცალკე სიარული, ცუდ შთაბეჭდილებას ტოვებს ჩვენს ევროპელ და ამერიკელ მეგობრებზე. უნდა შევწყვიტოთ ქართულ ოპოზიციურ არხებზე ერთმანეთის ჩაჩეხვა. ზოგიერთი ოპოზიციური ჯგუფი ფულს იყენებს თავის მაქსიმალურად წარმოსაჩენად და სხვების ჩასაჩექმად. ეს აზიანებს საერთო საქმეს. უნდა დავივიწყოთ ყველა ძველი წყერა, ის თუ ვინ როდის რა პოზიციაზე იყო და ყველამ სამიზნე გავასწოროთ ივანიშვილზე. უმძიმესი მუხლები ცისხლის სამართლის დევნაა დაწყებული 8 პოლიტიკური ლიდერის წინააღმდეგ. 8-დან 6 არის ციხეში, მათ შორის პენტენციურ დაწესებულებებში არიან მოთავსებული ნიკა გვარამია, ნიკა მელია, გიორგი ვაშაძე, ზურაგილჩი ჯაფარიძე, ელენე ხოშტარია, რაც შეეხება მამუკა ხაზარაძეს და ბადრი ჯაფარიძეს. მათთან მიმართებით, როგორც გუშინ გახდა ცნობილი, პროკურატურა სასამართლოს გირაოს შეფარდების მოთხოვნით მიმართავს და წესით უახლოეს დღეებში თბილისის საქალაქო სასამართლომ უკვე უნდა იმსჯელოს მამუკა ხაზარაძის და ბადრი ჯაფარიძის აღკვეთ ღონისძიებასთან დაკავშირებით, რაც შეეხება სხვა პოლიტიკურ ლიდერებს. გუშინ ქართული ოცნების გენპროკურორმა განაცხადა, რომ პატიმრობას აღარ მოითხოვს პროკურატურა მათთან მიმართებით, ვინაიდან ისინი ისედაც ციხეში იმყოფებიან და წინა სასამართლოს ხდომის ჩანიშვნასთან დაკავშირებით მიმართავენ სასამართლოს, თუმცა ვადებზე არ უსაუბრია გენერალურ პროკურორს.